ზუხა ვიცი რომ ძალიან მაგარ სურპრიზს მიკეთებ და სადღაცას მიყავალ და არ მეუბნები, იმიტომ რომ ტყეში ვართ რაღაცა ისეთ ადგილას, აი გოგოები რო აყავთ ხოლმე და რაღაცეებსაც თხოვენ ხელს მაგალითად. სად მიყავალ? მალე გაიგებ. მასლა აი უეჭვო ძალიან მაგარ სურპრიზს მიკეთებ. რაც შენ მაწყენინე, გინდა რომ ეხლა ამოიღო ერთიანად და რაღაც ძალიან გრანდიოზული გააკეთო, ხო? კი გენაცვალე, კი. ო, ეს ის ადგილი არ არის ეხლა ბიჭანი კახეთის გზაზე იმეებს რო ტოვებენ ხოლმე ცხოველებს, კატებს და ძაღლებს და რაღაცეებს რო მიაგდებენ ხოლმე პატრონები. რატო აჩერებ ზუკი? რატო გააჩერებ? პიკნიკზე მოვედით, გადადი. მართლა ეხლავე? შენ რა გადმოდიხარ ზუხა? არა, არა, ჩემო პრინცესა. რატო დამაყენი აქ? იმიტომ რომ გააჯვა. ზუკა! შემეშვი! სად მიდიხარ ზუკა? გააღე, გაე ზუკა! სხვანაირად ვერ მოგიშორებდი. ზუკა! ზუკა ზედად მახერა მიყვა ბოდიშვილი მიყვა ზუკა! ზუკა გეზოდები არ წახვი. ბინას ჩაგიდებები ჩემის მამი და ჩემის ბინასაც ჩავდებს აი რასაც. ჩემი ზუკა.